Astormetchi mushaoba davitsqe 2012 წელს მისი დაარსების დღიდან. ჩემი მოტივაცია ასტორმეთში მუშაობის დაწყებისა იყო ის, რომ ყოველთვის მინდოდა გადაუდებელ სიტუაციებში მოქალაქეების დახმარება და ასტორმეთში მუშაობით ეს სურვილი განვახორციელე. ჩვენი სამსახური საკმაოდ სტრესულია. ჩვენ ვართ პირველი რგოლი ინფორმაციის მიღებისა, რომლის შემდეგაც ეს შეტყობინებები გადაეცება შესაბამის სამსახურს და ახდენენ შესაბამის რეაგირებას. Რა შეეხება პანდემიის პერიოდს, პანდემიამ მთლიანად შეცვალა 112-ის სამუშაო დღის რეჟიმი. Ამ პერიოდში სამსახურმა დაახლოებით 9 მილიონამდე ზარს უპასუხა. Თითოეული ზარი ახალი პასუხისგებლობის წინაშე გვაყენებდა, თუმცა მიუხედავად ესეთი დიდი გამოწვევისა და დიდი გადატვირთულობის ფონზე ჩვენ შევძელით ეფექტურად გვემართა ის მძიმე დღეები, რომელიც მთელმა ქვეყანამ ერთად გამოიარა. Საკმაოდ სტრესულია მუშაობა, საჭიროა დაფიქრება, გააზრება და სისხარტე ოპერატორის მხრიდან, თუმცა ამავდროულად გეუფლება კმაყოფილების შეგრძნება, როდესაც ყველაფერი ადამიანების სასიკეთოდ თავდება.